ჩვენი ექსპრესის ტრადიციული გამოკითხვა დღეს ქართულ ალტერნატიულ მუსიკას ეხება. ნახოთ რამდენად პოპულარულია ის თბილისელ ახალგაზრდებში და რა კრიტერიუმებით აფასებენ მას. ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? როგორ? ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? არა. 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 არა კარტული. არა. ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? დიახ. მაგალითად რა ჯგუფებს? ჯგუფებს ანარქიათ რამაც. ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? კი. მაგალითად რა ჯგუფებს? მაგალითად დეცემბერ მაგთი კლუბში ვიყავი, იქ იყო სახელი აღარ მახსოვს. ისე როგორ ფიქრობ, რა ჯობია ტექსტები ქართულად დაიწეროს თუ ინგლისურად? და რატომ? ქართულად ისე ვერ გამოიხატება, რაც გამოსახატავი, როგორც ინგლისურად ჩემი აზრით. არა. ეს საერთოდ მოგისმენი და არ მოგწონებია თუ არ? არც მომისმენია. და ისე როგორ ფიქრობ, რა ჯობია ქართული ტექსტებით დაწერენ მუსიკა თუ ინგლისური? ინგლისური მირჩევნია მე. და რატომ? რავი, უფრო კარგად ჟღერს ალბათ. ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? ქართულს არა. ისე როგორ ფიქრობ, ქართული მუსიკა ქართულ ენაზე უნდა იქნებოდეს თუ ინგლისურად ტექსტები მაგალითად? ქართულად გაიქნებოდა. და რატომ? რა ვიცი, უფრო საინტერესო იქნებოდა ალბათ, რა ვიცი. და რამე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმას ინგლისურად იქნება თუ ქართულად? გადამწყვეტი მნიშვნელობა არა, მაგრამ ტექსტები არა მთავარი, უფრო მუსიკა მთავარი ალბათ. ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? არა. ისე როგორ ფიქრობ, რა ჯობია ტექსტები ქართულ ენაზე დაიწეროს თუ ინგლისურად? Ну, რა თქმა უნდა, ქართულ ენაზე, იმიტომ რომ ქართულების უმეტესობა არის ინგლისური. კი. და როგორ ფიქრობ, ქართული ტექსტებით რომ დაიწეროს მუსიკა ჯობია თუ ინგლისურით? ქართულით რა თქმა უნდა, ქართული მუსიკა ქართულად უნდა დაიწეროს. და უცხოელობისთვის დაუშვათ გასაგები რომ ვერ იქნება და ამის გამო შეიძლება ბაზარი. მაინც ყოველსაც ედინება რომ ქართულია და რა შესაბამისად ქართული პროდუქტი ქართულად უნდა იწერებოდეს ჩემი აზრით და ესე მაგალითად რომ ჯგუფებს უსმენთ ქართულ ლაუდსპიკერი მიყვარს ძალიან მიუხედავად იმისა რომ ქართულად არ წერენ ან არ ვიცი რა ვიცი ძირითადად კი ქართულ ალტერნატიულ მუსიკას თუ უსმენთ? არა და ისე როგორ ფიქრობ, რა ჯობია ქართული დაწერილ ტექსტების მუსიკა თუ ინგლისური? ალბათ ქართული რადგან საქართველოში ვცხოვრობთ დიახ კი უსმენ აი მაგალითად რომ ჯგუფებს? მაგალითად ზურგს, ლაუდსპიკერს, ლენდმარკს და ასე შემდეგ. ისე როგორ ფიქრობ, რა ჯობია ქართული ტექსტებით დაიწეროს მუსიკა თუ ინგლისურით? ჩემთვის ალბათ უფრო ინგლისურით, იმიტომ რომ ანუ თვითონ ჯგუფებისთვის უფრო პოპულარიზაციას უწევს. ქართული საერთოდ ჯგუფები რომლებიც ქართულად წერენ, იმდენად პოპულარულები არ არიან. მაგალითად ერთი პორნო პოეზია არის და დანარჩენი იმდენად ბევრი არ არის პოპულარული, ვფიქრობ. აი, მადლობა. არა